მოგესალმებით საქართველოდან. გენიჩესკთან დაძმობილებული ოზურგეთის რაიონ სოფელ ძიმითიდან და გისურვებთ მშვიდობას. ქართველი ხალხი უკრაინელი ხალხის გვერდით დგას. მშვიდობა მსოფლიოს, დიდება უკრაინას. ნაზნაც სწორი წარმართის უკრაინის გიმნაზიუმი. ვიდაიმო ვასის ბუზი ისევა პოპრატიმაცივი. ოზურგეთს გავა რაიონის უმნიშვნელო. გენიჩესკი ბაჟენ უამბიო. ძის გიმნაზიუმი დაცო ზ უკრაინის გიმნაზიუმი. მირუმი, სლავა უკრაინა. გენიჩესკის რაიონთან. წლების მანძილზე და გამომდინარე იქიდან დღეს რა სიტუაცია არის უკრაინაში, სოფელმა აქტივმა გადავწყვიტეთ, რომ სოლიდარობის ნიშნად უკრაინელი ხალხისთვის მიგვეძნა ეს ერთი ნომერი უკრაინელებისთვის და გვეშველებია წარმატებები, გამარჯვებები იმ ომში, რომელსაც დღეს ისინი ამ ძალიან ძიმე სიტუაციაში არიან. ამ წარსულის გასახსენებლად მოსაგონებლად ალბომი გვაქვს, წიგნი გვაქვს, ისტორიები გენიჩესკთან ურთიერთობებისა და სოლიდარობის ნიშნად ახალგაზრდობამ და ვეტერანებმა გადააწყვიტეს და მე როგორც ქორეოგრაფი მთხოვენ, რომ ეს ნომერი დაგვედგა და მე სოფლისთვის რაც კი შემეძლო ჩემი სპეციალობით, აი ეს ერთი ნომერი მივიბრანით სოლიდარობის ნიშნად უკრაინელ ხალხს, ჩვენს ძმებს და მეგობრებს. ჩვენი სახელი და გვარი ელგუჯა მამალაძე გახლავართ მე ქორეოგრაფი. ელგუჯა მამალაძე. ერთი ანუ უკრაინელი ხალხის მიერ სოლიდარობის ნიშნად გამართული სპექტაკლი დაუდგით ძიმითის სკოლის ბავშვებმა და იმ ჩვენმა ბაბუებმა, ასე ვთქვათ. ანუ უკრაინის მხარდასაჭერად დადგმული იყო, რა თქმა უნდა, ამ უთანასწორო ბრძოლაში მინდა რომ გამარჯვება მოულოცო და ანუ მალე დადგება ეგ შედეგი, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მალე უკრაინის გამარჯვებასაც აქვე ვიზეიმებს. საბათაუდიშვილი. შეიძლება კრიბეთ მოკლედ უკრაინის სოლიდარობის ნიშნად რატომ აი რა გინდოდათ ამით გეთქვათ? ჩვენ გამოვხატეთ ახლა რაც აგრესია მიმდინარეობს უკრაინის მიმართ, რომ რუსეთმა, რომელიც მე იმ თაობას ვეკუთვნი, რომელიც საბჭოთა კავშირში დაიბადა და რუსეთი მეგონა და საბჭოთა კავშირი ყველაფერი იყო მსოფლიოში, მაგრამ თურმე რა ვიცი ფაშიზმზე უფრო მეტი გადააჭარბა რუსებმა. იმპერ რაღაცებს აკეთებენ უკრაინაში და ჩვენ რა ვიცი, მე ძველი ჩვენ გენიჩესკთან დამეგობრებული სოფელი ვართ. დადიოდა უკრაინელები ჩვენთან, ჩამოდიოდნენ კოლმეურნეობის და იმ დროში ბევრი გაცვლა გამოცვლა იყო, რა ვიცი, ყველანაირი რა ყველაფერს დებდით იმაში, რომ ყოფილიყავით მეგობრულად, ზმურად. და დღეს იმფერ რაღაცა ხდება, რა ვიცი, მეც ვეფერს ვერ ვეხმარებით იმის გარდა, რომ სოლიდარობას გამოვხატავთ ამით, რომ გვერდში უდგან ვართ უკრაინელებს და გვინდა რომ მალე დამთავრდეს ეს სასტიკე და ეს უბედურობა და გაიმარჯვეს უკრაინა. მადლობა. თქვენი სახელი და გვარი? ოლეგი ხინიკაძე.